li farazza tascina, da guide suis, sapude li maradibina, arodes nobudes, suli cveni dađat kceuli, zapce mironi, si varla de garada kceuli, porode distri. Ან რაღაცა არის ასეთი ხარვეზები და რომლის თვისაც
იმ ტექნიკის მაგივრად და გაბარული რაღაც ასეთი შეცდომების მაგივრად უნებას მომწევს. გამოდოდი გუნდაზე, ყველას მინდა ბოდიში მოგიხადოთ და თქვენ ყველამ შესანიშნავად იცით ახლა ამინი რო წერია დაუშვათ. იქ мама ამინი არ არსებობს, ამირა ნი. მე მივხვდი მაგალითად და ალბათ ყველა ასე შეგვიძლია ჩვენ თვითონ გავასწოროთ ჩვენი კითხვის დროს რაღაც ასეთი, იმიტომ რომ ამ ხელა შრომაში არ არსებობს, რომ რაღაც ერთი ასო არ გამოგებაროს რაღაცა და ვინც არაფერს არ აკეთებს, საერთოდ არ მოდის შეცდომა. არც ერთი შეცდომა არ მოდის, არის წნარად, ლამაზად ხორო. მაგრამ ჩვენ ამ ხელა გაწამაწიაში ასე შრომაში რო ვარ, ათასი შეიძლება და მე რა ვიცი ჩვენი ძმებიც მაძლევენ ამის უფლებას, რომ ყველას ბოდიში მოუხადო, საკითხის დროს ნუ გამიკითხავთ რედაქციას, იმიტომ რომ ეს ხშირად რედაქციის ბრალი ნამდვილად არ გახლა. ჩვენ ერთმანეთს გარდა აი სიტყვა სალამი ვერ მოვიგონეთ, რომ რაიმეთი შევცვალოთ ბატონო ნურსა. სალამი არ არის ქართული და დარჩენილია ჩვენ საუკუნეებში და გამწდა რა თავდაპირველად მიიღეთ, აი იმაი ლიბრეტოშიდაც კი ძერს. ახლა ფალიაშვილმა როგორ არ მიაქცია ყურადღება. იქნებ ჩვენ რაღაც არ თქვა მისასალმებელი სიტყვა, მაგრამ რა თქვა არ ვიცი. არა, ან მე არ მინდა ჩემი ახლა იყოს ეს ისე მე მინდა დალოცვის სიტყვა. მე მაქვს ამის უფლება, მაგრამ ყველა ქრისტიანს ჩემო ძმებო, არ შეგეშინდეთ, როცა სამე გამოდიხართ დალოცვის სიტყვასთვის. თქვენ ხომ უნდა დალოცოთ აუდიტორია, ის დიდია თუ პატარა. მე მინდა დავლოცო ჩვენი საყვარელი შვილი შვილები ჩერთვის და ჩვენი საყვარელი შვილები ეს ანგელოსები, რომლებიც თავისი ეროვნული ჰანგები ამშვენებენ ჩვენს საღამოებს და მე მინდა დავლოცო ჯუბერ რეჟავას სახელობის ყინვალი აკადემია, რომელიც ჩუხჩუხით მოდის. ისე კი არ მოიზლაზნება ძლიობით და სულს კი არ ღამავს, არამედ ჩქეფებს ისვის შამპანიური. ასე რომ კარგი შამპანიური საახალწლოდ გვერდთან მოგაკლოს და კარგი წიგნები, კარგი ჟურნალები ჩვენს აკადემიას და ყველა თქვენგანს. მე თქვენ დაგლოცოთ. ჩვენ დავიყოთ ღვთიური ხელოვნების სახურები აქ ყველანი. აბა დააგვერდით ღვთიური დასაწყისი და ღვთიური დაბოლოება. აპლოდისმენტები. აი ქალბატონი გიმნაზიის მოგონილი. ღმერთის გარეში არაფერი არ ვარგა. სიწმინდის გარეში არაფერი არ ვარგა და არ გამოვა. და საერთოდ ძალიან დიდი მადლობა, საერთოდ მიმაჩნია ერთი რამე რა. კარგად უნდა დააკვირდე ვის მოსწონ შენი ხელოვნება.
სერგი ლომაძის 9000 ლაიქი და მოწონება ჯობია, ვიდრე თელმა საქართველოს 2000 ლაიქი დაგიდოს. არ არის საჭირო თამდაბურ. ნიკო ხერგელაძე რო იყვი შენზე მაგარი ხარ. ეს ნიშნავს იმას, რომ შენ მაგარი ხარ. და ერთი რამე მითხა კიდევ თქვა, აი ვერ ახუცებთ ჩვენ ქალბატონი გუმნაზის ამაკს. ეხლა ძალიან მიხარია, რომ აი ასეთი კაცი ყავს გვერდით, ასეთი ადამიანი, რომელმაც ფაქტიურად თადეოზის ადგილი დაიკავა, აი დაუჯერებელი რაღაცა მოხდა ჩვენს აკადემიაში და მე მინდა აი ამ ჟურნალის და ამ ორი ადამიანის თამადობით, გენიალური კახას თამადობით, აი პოეტ თუ გინდათ, გაიგოთ, ხელოვანი, აი ამ კაცს უნდა შეხედოთ რა. აი ამ კაცს უნდა შეხედოთ. აი მართლა მართლა დიდი მადლობა. დიდი მადლობა. აი ამ ადამიანების თამადობით. მაგრამ ეს ორი ადამიანი ხა უფროსები რო არიან, აი საოცრად მიყვარს რა. ხა კახა ჩემი ტოლია, ჩემზე პატარაა, ჩემი გაზრდილია და შეთამამებული ვარ. შეთამამებული ვარ გენიოსთან და ეს ორი ადამიანი ხა მასშტაბლებები არიან და მინდა აი ამ ორი ადამიანის თამადობით, აი ამ ადამიანების თამადობით. აი ყველა თქვენთაგანის თამადობით, ამ ჟურნალის თამადობით, მინდა ჩვენს მომავალ წინსულას გაუმარჯოს, ოღონდ შვენი ხელოვნების ღვთაებრივი გააზრებით. აი ქალბატონი გუმნაზი გვაკეთებს, სულ ღვთაებრივი, წმინდანური გააზრებით. გაუმარჯოს ჩვენს მომავალ ხელოვნებას და დიდი მადლობა თქვენს უკვე. კიდევ ერთ მორიგ ნომერს ხედავ ჩვენი ჟურნალის. გული ნაცდება ხოლმე, რომ როდესაც ეს საქმე ასე გრძელდება და შეფერხების გარეშე მიდის, ყოველ შემთხვევაში შეფერხებას ჩვენ ვერ ხედავთ, იმიტომ რომ ქალბატონი გუმნაზი ამას არ დაგვანახებს. ისეთი ადამიანია, რომ პრობლემებს არ გვაჩვენებს ხოლმე. მაგრამ დაძმუნებული ვარ, ადვილად არ ხდება ასეთი საქმეები და კიდეც ვიცი, რომ არ ხდება. ეხლა ცოტა უცნაურ ამის რამით დავაგრძელებთ. ყველაზე მეტად, ესე იგი, მებრალებიან საქართველოს დიდი ადამიანები. მათ ჩემი შესაბრალესი რა აქვთ, მაგრამ რატო ვამბობ ამას ეხა განვარტო. იმიტომ რომ მათ ჩადეს თელი თავისი სიცოცხლე იმ საქმეში და იმისათვის, რომ ეს ქვეყანა განებწყინებინათ და მართლა სახელმწიფო შეექმნათ და მათი სიტყვა მოსულიყო დღეს ჩვენამდე. ჩვენამდე მოსულიყო. მე საუბრობ ილია ჭავჭავაძეზე, საუბრობ დიმიტრი კეფიანზე, საუბრობ არას ცოტა დაველოდები სანამ დამთავრდება. საუბრობ დიდ ქართულ გენიოსზე, შოთა რუსთაველზე საუბრობ და იაკობ ხუცეზე საუბრობ და ასე შემდეგ. და ყველა ამ ადამიანმა მოინდომა ის, რომ რაღაცნაირად აი ეს რაც იყო დიდი საქართველო, ხო და ქართული იდეა, ის მოსულიყო ჩვენამდე ისე, რომ ჩვენ ეს ღირსეულად გაგვეგრძელებინა. და ჩვენ და სამწუხაროდ მათი ეს შრომა ჩვენ აი მთლიანობაში ისე ვერ დავინახეთ, როგორც მათ ეს დადეს და როგორც მათ ეს იმუშავეს. ვერ დავინახეთ ჩვენ ეს ეს. მათი შრომა ნახევრად არის წყალში ჩაყრილი. სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ და რატო? იმიტომ რომ ჩაიგდებს ერთი საზოგადოება ბერკეთ სადავეების, მისი გონია ეს ქვეყანა, მას გონია რომ მან შექმნა საქართველო, თურმე არის 20 წლის წინ. ვიღაცას გონია რომ 30 წლის წინ შექმნა საქართველო, ვიღაცას გონია რომ 10 წლის წინ შექმნა საქართველო. ღმერთო, შენ დაგვიფარე, ეს რა უბედურება გჭირს? რა დაჩემება გჭირს, რომ ყველა ვინც მოდის, მაკრატელი უჭირავს ხელში და ლენცჭრის თითქოს ეხლა დაარსდა ეს უბედური ქვეყანა, რა? ეს ღვთაებრივი ქვეყანა უბრალოდ. რა გჭირს რა? ანუ რა? უმადურობა გჭირს. ყველაზე დიდი სენი რაც ანადგურებს ხელოვნებასაც და ყველაფერს არის უმადურობა. ესე იგი, ჩვენ ვიტყუებით, როცა ვიცახით, რომ ჩვენი შოთა რუსთაველი, როცა ილიას სულაც იყიდეს პოლიტიკოსი ზუგს უკან და გამოდის, ის იტყუება, იმიტომ რომ არცევს ის იმ ადამიანს პატივს. ჩვენ არცევს პატივს შოთა რუსთაველს, არცევს პატივს დავით აღმაშენებელს, არცევს პატივს ილია არაფერს არცევს პატივს, იმიტომ რომ ჩვენ რომ მათ პატივს ვცემდნენ, ჩვენ არ გვეგონებოდა, რომ ჩვენ ავაშენეთ დღეს საქართველოს. ორი დღის მოზრუნვა ადამიანებმა სადღაც სადღაც. ამიტომ მებრალება მე ის ხალხი რომ მათ სისხლი ჩააქსოვეს და ჩვენ ვერ გადმოვიბარეთ ის ქართული იდეა შესაბამისად რაც მათ უნდათ. ეს რატომ მოვაყოლე ეს ყველაფერი? ქალბატონი გუნაზი ამ თავისი მოღვაწეობით სწორედ ამას თვლის, რომ ის ქართული იდეა განამტკიცოს და გააძლიეროს, რასაც ის ხალხი გვთავაზობდა და მოვისკენაც მოგვიწოდებდა ჩვენ. მას არა აქვს იმდენი საშუალება, რომ ეს განახორციელოს ზეიდეალურად, მაგრამ მისი თავარი ძალა რაშია? რაც შეუძლია იმაზე მეცაკეთებს. აი ეს არის
აი ეს რომ მისის შესაძლებლობა, აი რა შესაძლებლობებიც არის ის რომ ხელოვნებაში იმას იყოს გალბატონი ბრუნდაძის ფინანსური მდგომარეობის ადამიანი იმის ყალობაზე აკეთებს ზე მაქსიმუმს. როცა შეხვებს რაც აი ის როარი ერთი რომ იმანო რა ქვიაო იმასო რაც ხო და სულ გაიღო და ამიტომ დავაფასე უფრო ისო ვიდრე იმასო ვინც 10% გაიღო თავისიო. აი ესეთი მდგომარეობა გალბატონი ბრუნდაძე იღებს ყველაფერს ხელოვნებისთვის და აი ეს ჟურნალები და ეს ყველაფერი არის ამის შედეგი. ამიტომ არის ეს აკადემია მართლაც გამორჩეული დღეს ქართული ხელოვნების სივრცეში. ეხა სიტყვა რომ არ გამიგზელდეს. მე მინდა რომ ქალბატონ გუნას და ყველა იმ ადამიანს, ვინც არის მისი მარჯვენა ხელი, მისი ნამდვილი თანამებრძოლი და მისი მიმდევრები, ასე თქვა და მასთან ერთად არიან ამ საქმეში, ყველას მადლობა გადაგიხადოთ და მოგილოცოთ კიდევ ერთი ეს ახალი ნომერი და პირადად ქალბატონ გუნასის მინდა მიესალმოთ აპლოდისმენტებით. მეგობრებო, სანამ მუსიკალურ ნომერზე გადავალთ, მაგერ ბატონი დიდემოსი არის მოსული და თქო მას სიტყვით გამოსულას ძალიან დიდი მეცნიერი, ძალიან დიდი ადამიანი. მოგესალმებით, შეფასებო. მოგილოცავ დამდეგ სობანხანსს. მოგილოცავ ანთოლოგიისა და ათინათის გამოცემას ბოლო ნომრების. საქართველოში როგორც ყველას კარგად მოგეხსენება, მრავალი საერო აკადემია არსებობს, მრავალი დარგობრივი აკადემია, მაგრამ მე არ შევცდები თუ ვიტყვი რომ ყველაზე გამორჩეული ალბათ ჩვენი აკადემია ფაზისის აკადემიასთან ერთად. და აი ამ აკადემიის მთელი ტვირთი ფაქტიურად ქალბატონ გუნასლავს აწეული. და აი ამ ანთოლოგიებისა, აგერ მეცხრე ანთოლოგია გამოვიდა, ეს 34 საერთო ნომერია, რაც ათინათის გამოცემა დაიწყო. მე გაოცებული ვარ, განცვიფრებული ვარ აი იმ ენერგიით, იმ შემართებით, ზალღონით, სიყვარულით, რა თქმა უნდა, პირველწყოლისა საქმისადმი, რასაც ქალბატონი გუნასი აკეთებს საერთოდ. მე გადავავლე თვალი ანთოლოგია ფაქტიურად დავამუშავე და ამას ახლა გადავავლე თვალი და ვინც ორივეს გაეცნობა, რა თქმა უნდა გულდასმით, გულისმერად გაეცნობა, ის მართლაც გაოცებული დარჩება. მე მხედველობაში მაგ მრავალფეროვნება ანთოლოგიისა და ბოლო და საერთოდ ყველა ნომერი მაგ მხედველობაში. აქ არის პოეზია, პროზა, ისტორია, ლიტერატურა, მცოდნეობა, ფილოსოფია, ლოგიკა, ფსიქოლოგია, თარგმანები, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალე. მე მინდა ყველა იმ ადამიანს უთხრა მადლობა, ვინც ქალბატონ გუნას უდგას გვერდში. აი თქვენისთანა ძვირფასი ადამიანები, რომლებიც საქმეზე ხართ შეყვარებული, ქართულ ინტელექტუალურ კულტურაზე ხართ, ქართულ კულტურაზე საერთოდ, ხელოვნებაზე, ლიტერატურაზე, მეცნიერების სხვა დარგებზე. და მე პირადად დიდად ნასიამოვნები ვარ აი ამ წლების მანძილზე, რომ ამ აკადემიის წევრი გავხდი პირველივე დღიდანვე. იმიტომ რომ ეს აქ რაც კეთდება, ეს აქ რაც კეთდება, უნივერსიტეტებშიც არ კეთდება ხოლმე და არა მხოლოდ საერო აკადემიებში. აქ ჩქევს პატრიოტული სული აი ამ ჩვენს გასაცოდავებულ ეპოქაში, პერიოდში, ცხოვრების ამ ტანჯულ პერიოდში, აი ამას გამოვყავართ ჩვენ სინათლეზე. ეს გვანიჭებს ჩვენ სიხარულს და ბედნიერებას და მე მინდა ყველა თქვენთანგანს მომავალი დიდი ბედნიერებები ვუსურვო, ახალი წლი და შობა ახალი წლის ბედნიერა შემოსვლით და შემდეგში ჩვენი აი ამ დიდებული აკადემიის ძალისხმევით და
ბაჯილსები და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ყურადებით. Ben zevkli davudgit, badon cumber sayan akademiyi da ya gamutsan getirdim. Dablumas, Ela Perskark, Rats Kartulian, Sakatelos İho, Sakatelos İhine Bada, Çöyeli Kartelet. Ve ise de size kontos, kalbatın uğruna, tükeni şiroma, tükeni mogatı yoksa, tükeni damo ki de buleba. Ay çöyeli sazıda de bizimle, tükeni çevre bizimle, sayıta, tayem, bizimle, bizimle, salonu bizimle. Ela pris mimart, rats samagavitva qoltis tkveni azri, tkveni damokidebuleba. Chemtisats qolotis samagavitva, itoro turame dagvakda kartvelebs rogorc adamianebs, ara ragatsa vitaminivi tkhome mogvatsbi titol sitvas lamas leks da kartula tskhorebis sashvelebas gvatsebit. Es amis dakarba arasodat sarshelbo, mara khanda khan adamia chbil miadgeba khole. Chvets mogadgeba khole khanda khan chbil, ro mogvatali. Çünkü kanas miyabga çindili, mara bagi badaro malajet miyabga. Yani tabi egeti bedi sahipler. İstori ulat egeti bedi mogdgas. Bakalım mas gazile bağında, çünkü yeri gamzliya, istori ulat genetik ulat gamzliya da arasında sır dayı çöker. Ama to aser ulat buhas aser tut neski home mara mert mark nas mara. İs gamzliya o bada sayt o is gamzliya biz gadata net o bes gamzliya biz sırada her duvarı tamada. Ama to ეს გამძლე ხალხი რო ვარ, ამის გამოა ჩემს ეგი რო ამის გამო რო ჩვენთან ვიდი გამირები როგორც იური სააკადე იყო მისაც გამო ესეთი მინიშნებით ვამბობ ხომ ამას ნუ ისე ვამბობ ეს ყოველთვის მეხარია და ამიტომ დიდი პოეტები დიდი ხელოვანი ხალხი დიდი მწერლები არ არის გასაკვირო საქართველოში იბადებიან იმიტომ რომ ესეთი ლამაზია ჩვენი ქვეყანა ყველა კუთხით ყველა მხრივ რო აქ ყველანაირი სილამაზე იბადება უმაღლესი დონე ხელოვნების, იმიტომ რომ ტარება უნდა და რამდენადაც ლამაზია ჩვენი ქვეყანა, ბოდიში რამდენად გასაფრთხილებელია და დასაცალია. ამ დაცვის საშუალება ღმერთ შეთხოვთან მოგვიწეს. დიდი მადლობა. მიესალმოთ ერთ-ერთი ყველაზე ძველი აკადემიის პრეზიდენტს, ჩვენი აკადემიის ძალიან დიდ მეგობარს, ბატონ უგზარ ნადარაიას და ერთი უკვდავება ჟურნალ ათინათის ორიგინალური ნომრის გამოცემის სახით. მე რომ სიტყვა არ გამიგზელდეს, ჩანაფიქრი მაქვს, ზეაში მოდიოდი და ვფიქრობდი, კიდევ ერთხელ მოგესალმოთ გულითადაც. ქალბატონ გულნაზის მეთაურობით, რა თქმა უნდა, და მისი დიდი მხარდაჭერების პრეზიდიუმის შემადგენლობით, აკადემიის მთელ შემადგენლობას. იცოცხლეთ, მე მოვილხინო, იცოცხლეთ, ვიყოთ ზლავრად. იცოცხლეთ, მე გავიმარჯო, თუ თქვენ მეყოლეთ კარგად. ვიაროთ. ჯუმერ ლეჟოვას აკადემიის წევრობა. მეტი რა გვინდა, ჩვენ მეგობრები ვართ. კეთსვიხრი დედის და აკადემიის პრეზიდენტის უნიკალური ქალბატონის ღვაწლის წინაშე. ქეცვიხრი თქვენს წინაშე ჩემოშულებოთ და შულიშულებოთ, მე ხარ ჩვენ სამყაროს ჩვენ სამყაროს მომავალი, მხოლოდ სამგებზელოთ ამ ჩათვლით და ძალიან დიდი ბოდიში და მოტივებაა იმის გამო, რომ მე დამიგვიანდო თქვენთან მოსვლა ერთადერთი რამის გამო, რომ მე მოულოდნელი დრამის ქვეშ ვარ და დღეს აშენს ჯუმერ ლეჟავას სახელობის ეს უნიკალური აკადემია. ბატონო,
ჩემო თქვენ ყველაზე უკეთ უწყით და ბატონო თქვენ რომ მეცნიერებათ აკადემიიდან მოვიდვართ საქართველოს ეროვნული მეცნიერებათ აკადემიიდან სადაც მე 12 წელი ორდიული სამსახურის უფროსი გახდით და ჩემთვის ყველაზე უფრო ღირებული და მნიშვნელოვანია რას ნიშნავს ეს აკადემია მე შეგვიდით სერგი თუ გახსოვთ წინა იქეთ სხდომებზე რომ აკადემიკოსობა რომელიც მე ამ სივრციდან მივიღე აუცილებლად გახდებოდა საერთაშორისო კომპეტენციის აღძვრის საფუძველი დღეს აკადემიას მინდა ერთგვარად ატაკი უთხრა მამაო და წმუნებით უთხრა ისა და კაცის სიტყვის თანხლებით რომ ევროკავშირის ევროპის 7 ქვეყანაში ზუსტად იმ დღეს როდესაც ეს მოხდა გასული წლის 18 დეკემბერს ეტლით გამოგზავნა ლიგერ სანჩესი რომელიც ახლა ძიმს არის როდესაც ეს რეგისტრაცია დაასრულა და მეუბნება რომ ის ძალიან კარგად იქნება ბატონებს და რომ ისიც არის ახლა მართალია ვერ მოგზაურობს ამ ეტლის გამო მაგრამ სამყაროს მოგზაურია ისე როგორც ბატონი ჯუბერი ეს იყო ჩემთვის ყველაზე უფრო დიდი პატივი, ყველაზე დიდი ამაღლება როგორც ქართველის. ისე და სხვა ამ აკადემიის წევრი რო ვარ ყოფილი და მე როგორც ამ აკადემიის წევრი ხომ ვიყავი და ვიყავი ამაღლებული და მეტად ეს სტატუსი აკადემიკოსი. ეხლა მეორე პატაკი რაც მინდა გითხრათ რომ რა არის ჩვენი აკადემიის ღირებულება რომელიც იქ გავა. ეს არის სამეცნიერო დონეზე. რა თქმა უნდა ეს ჩემი სადოქტოროდან მომდინარეობს პირველი რომ მარეგულირებელი ზემოქმედების შეფასების სისტემები ეკონომიკასა და ბიზნესს. ანუ როგორი უნდა იყოს სამართალი და კანონი იმისთვის რომ საქართველო და მთელი ევროკავშირი და ასე შემდეგ სწორ რეგულაციაში მოექცეს და ამის შეფასების ინდექსები და ამ შეფასების ფორმულები უნდა გამოიყვანო ესე თქვა და ეს არის სტატუსი. მეორე და ყველაზე მთავარი ეს არის საერთაშორისო პოლიტიკური და სამართლებრივი ასპექტები ამ ყველაფრის და ამას ქვია ასე საქართველოს გლობალური დამოკავშირება. თქვით ხომ ალბათ ჩემზე უკეთ კიდევულო მეცნიერებო ქეცვის მეცნიერეში რას ნიშნავს რომ სოფლიოს ელაპარაკო საქართველოზე რომელიც ცივილიზაციათა გადაყოფის ცენტრია, ეპიცენტრია და ჩვენ მართლაც გლობალური დამოკავშირებელი ვართ. როგორც კოსმიური გაგებით მე ამას დაპირ ვალბოთ ასეც ვეუბნებოდი ასევე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ლიპტონს მივწერ თავის დროზე თქვენ ეს ამას ვისწავლეთ გენეტიკური მე ვაჩვენებ რომ იქ თუმეს გახსოვთ უზიანი ხე იყო და მე იყო ამოსული ზევით თუმე გაიხსენებთ და მე ვეუბნები აი უზიანი ხე არა უფრო ამას მეაფარი უხურიო მითხრა ამას ვერ რაკიანის ფაზები ხარ აი ხარისო სამყარო საიდუმლო რაკიანის და გამიჯა რამდენიმე წელი და ეს სასწაული მთელი მსოფლიოს მიერ არის დღეს ცნობილი და აღიარებული და კიდევ ბევრ სასწაულს ველოდებით იქედან და
ღვთის ნაწილაკზე ბრძანოთ, ღვთის ნაწილაკი გარდმოესო კავკასიაში. იბერიელები სხვა არავინ ვიყავით, თუ არა ამ ღვთის ნაწილაკის გარდმოსროლი ძველი იბერი. მე ვგარავ ესეთი ამ ნოტაზე, ესე ვთქვათ, ცირედი ისეთია გაზეთი. კოსმიურ ქაოსსა და მტვერში ღვთის ნაწილაკითა და სიყვარულით იშვა სიცოცხლის მარადისობა. არა, რაც უნდა ოსტატურობ წეროს ტრიქონი, ვერ გამოვხატავ ჩემს სულის ფერთა პალიტრას, ჩემს დროს ვერ იტევს წუთისოფლის ქრონიკონი და სინანულის წველი რჩება ღვთის მარგალიტად. ვართ ღვთის სახიე, თუმცა თამცდებს ცოდვა და ნაკლი, ასე იმება არს გამრიგე მაღალმა ღმერთმა, გარდმოავლინა საიდუმლო ღვთის ნაწილაკი, სული და გონი მარადიულ არს შეუერთა. ხოდა რაც უნდა შიში კლავდეს ახლა სამყაროს, ის ნაწილაკი მტვერთა შორის ჩამოესობა, სიცოცხლის არსად გარდიქმნება, ისევ აყალო და დაივანებს სიყვარულის მარადისობა. მიტოვებულთან მივალთ ღმერთთან და მოვალს ღმერთიც. წარედ ვინანებთ ამდენი ხნით უიმისობას, გარდაიცვლება და აღდგება სამყარო მტვრეთით, რადგან არსშივე აღთქმულიყო მარადისობა. და ძეღვთისა სულ იქნება ჩვენ შორის დგომი, ღვთის ნაწილაკი ზიარსიდან ჩამოისობა, რადგან ვერას დროს ვერ იქნება დრო ღვთის საზომი, ჭეშმარიტებას ადგეს თვითონ მარადისობა, რადგან ვერაფრით ვერ იქნება დრო ღვთის საზომი, ჭეშმარიტებას ადგეს თვითონ მარადისობა. ჩემ დიპლომს ხო გადავწერ? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა.
მეგობრებო, აი ნაღდი ქართველი, ნაღდი პოეტი, გული, სული, ყველაფერი და რასთავარი აქვს. ჩემი ერთ-ერთი უახლოესი ძმა, ჯუბაღებელი, ეს ალბეთ ძალიან ხოს. აი, мама უბრო მეგად მომეცი დიპლომი გილოცავს, მაო. გილოცავ კიდე ერთი რა მეგობრებო, აი მიყვარს ეს კაცი. ჯუბა მითხარი ერთი ორი სიტყვა რა. ადოლფი ზებელი რამენის მოსრო. თუ ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ამ მოკლევეთეს ნახევარშილის ლოგიკს ვიგებთ. მაგრამ ფაქტი ერთი არის, რომ ალბათ დიდი მადლობა მიდაუხა ალბათონ ფინანს. არიან ევისი საქმე რა და ახლა შრომა. ჩვენ საუბრობთ კალათებელი და თანდათან საკუთამოდია. ერთი პატარა გონიძეების დაწესება ჭირის დღე ამ უფასობელია ეს შრომა. და ხალხან ის ისი გიჩნდება რომ ეხა ეს ხო არ არის უბრალო საქმე. აა, ვაი რა საკეთებს შენ ამისთვის. ეხა მომიწევი რესტორანში და უნდა აღნიშნო და არას დაგაცი რა. მაგი ზარბაკია, ზარბაკია, მაგრამ ამაში ვერ ზარბაკარო. ამაში ხო არა ბატონო. მაო, აი ეს არის რომ ამაში არ არის საქმე. აი ეს ბოლი გორჯობდა. მაგაზომელებაში მადლობა აი ამ შორის ჩემო სერგი განსაკუთრებული მადლობა ზღარდა მეგანების და შეიძლება იმიტომ რომ აი ესეთი ემოციურად განაცხობ ხოლმე და გაგვახარისებ ხოლმე და აი აი ამ რაღაც ნუსკუში რომელიც ეს ჩვენ განასავს გამნაწილებას არის საკათები ჩვენ აკადემიებზე ეხა თანახალ გრუპის თქვია ხოლმე საკათები თქვია რომ აი მომრავლა ყველა აკადემიკოსი ჩვენ არ უნდა გეშინოდეს აქ აკადემიისა, ამ აკადემიის წევრები და როგორებიც არ უნდა იყოს. ჩვენ და გვეშინოდეს ადამიანების, რომელიც ახერი დავით ქართველები არიან და მეტალობა არა ქართული. არავითარი ზნეობა არა, აი არფერზე ის რაც არის, რაც ქართულია, რაც ქართული სახელმწიფო და ის აღარ არის. როცა ტელევიზიაში მუშაობდი, პირველ და მიყვი და ვეცდები ტელევიზიები და იქვე და შოუ პროგრამები, იმიტომ რომ საქართველოში არ გამახდეს, იმიტომ რომ საქართველოში არ გამოა, საქართველოში ხალი ეკალი არ გაიგო, საქართველოში გეი, პამალა არ ისო გეი ვარ და აი არ ვინახეთ რომ არაბები იმართება და ნამდვილობას ვერ უწევს. შიშდებიან და შიშდებიან ეს ადამიანები და პირიქით გამ საქართველოს და დახმარება აი ეს აკადემია ხარავინ არაბიანებს ამას ეს აკადემიებს. აჭირდება ეს ლევანდელ სახელმწიფოს, არც სახელმწიფო ჭირდება. არც საჭირო არ არის მას მედიცინის შორის ელემენტები არ არის ამაში. შორის ელემენტები არ შეიძლება იყოს იმაში რასაც აკადემიის ყოველი სამშობლოს ყოველ შემთხვევაში ყველა. რა არის ეხა ბერნვარ დაკარო და რაღაც ეხა ყველა მისით რაღაცი ვარ და რაღაც საქართველოსი ხო და აცაა შეიძლება საქართველოს აცო ჩვენ უბრალოდ ქართველები რომელიც ქვეყანაზე და უფალზე და ადამიანებზე მაქრალი მომ და მეორენი რომლებიც ფიქრობენ სხვა რაღაცაზე ხა ლაპარაკო და ჩვენი მეგობარი ესპანეთზე და რა კარგია ჩვენ რომ მართლა ვიყოთ აი იყო დიდი სახელმწიფოს მეშოურები მართლა მაგრამ როგორ ვიცეოდი ყველა ქერტის ეს ყველა ქერტა თავის თავისთვის არა ჩვენ ახლა ვიმძვის ვიმძვის და ვერაფერს ვერ ვაკეთებ თავიან 30 წლიან არადში და მარადია დამოკიდებლობა მოიპოვე თავისუფლება მოიპოვე არ დამოკიდებლები ვარ სათავისუფლებია აბსოლუტურად არავინ არ და ევროპაი საერთოდ არიხარ ხალხო არავინ არ არის გორგია ჯოხიანო გორგია რომ არავინ არ არის ვინ ვარ უკროიციან ჩეჩენი როგორც ჩეჩენი ყველა მისის უკროიცია ნუ არალაპარაკობ ეს აზერბაიჯანზე და სომხეთს და მოლდავიაზე არავინ არ არავინ არ აკეთებს ამის პია აი ხა ევროპაში თუ ვინმე ქართულზე აღობს ამის ყავა ხურდები და მომყარავები და გეგორია მართლა ესია არ ჩა ის იმდენები არის თვითონ ესპანეთში მე შეაძვარქო მე იმდენი არიან მაროკოელები შეიძლება აფრიკაიკას ეს იქ ვინასიპარავს ქართველი ანუ აკითვლიან არაბთას რა მაგრამ ჩვენი სახელმწიფო აპირებს ჩვენ ვართ ქურდები აი ეს რომელი ქურდები მარტო იპარავთ ეს რაღაცა ვაკეთებ ჩვენ ჯერა რომ აი როგორ ჩვენ ყოფილი საბჭოთა კავშირის თურქეთის რესპუბლიკაში გავიკვირდეთ თავი ჩვენი ხელოვნები წერლობით კულტურით მუსიკით ხატრობით აი ესე ბენერა გავათ ამასპარეთით და ვეთვახნას რომ ეს აკადემიები რომლებიც მოდის იყალთოდან გელათიდან და ესე შემდეგ გამრავლება და სხვანაირად იქნება და მერმა ამრავლოს აი ეს ბავშვები რომელიც აი ამ აკადემიის აი ამ ზნეობაზე გაიზრდებიან და ნამდვილი ქართველები იქნება და ჩვენ ყოველთვის როცა ესე ძიმლებები გვიქნება არასოდეს არ გადავშენებით დიდი ბუდიში და დიდი ბატონო ეხლა რა შემიძლია
თქვა კიდევ ჩემს ასევე ერთ ძმაზე დათო არახამიაძე. გარდა იმისა, რომ ეს კაცი არის შესანიშნავი პოეტი, მე მის პროზას გავეცანი ნაბოლოდოს და ძალიან აი ძალიან დავინტერესდებოდი მისი რომანი. აი რო დაეწერა დიდი პროზაული რომანი. ყოველთვის მიყვარდა რომანები და ცოტა აკლია საქართველოს. ჯერ ისევ მამაულს, შეხედეთ, ეს რაღაც რიტუალია. აი ამას აპლოდისმენტები უნდა, აი ამ ფაქტს, აი ამ მამაულს. ბევრი ლექსი დაროცილა ჩემო სერგი ლექსების ჯვარიც კი დამიწერია აი გავზანდება ეს პოეტი რომელზედაც ჩვენ ყველანი როგორც მამაზე შეფარებულები ვარ 90-ის მიღწეული კაცია და ბატონი გურამის და ლექსებს დავწერე ჯვარი ეს საოცრება იყო ასადან არ უთავრადაც დაწო გვერდმა დაგროცო გენაცვალე და კეთილი იყო თქვენი შემოგზანება ამ უდიდესი პიროვნების აკადემიაში. აი ზვაკაცია. აი ზვაკაცია, აი დავით. ილოცა დავა. Yeah.
ლათინისთან და ღიმილთან დაკავშირებული. ქართული სუფრა არის უდიდესი კულტურა. აი პოეტს და სუფრის გამძღოლს ადრე აფასებდნენ ერდონეზე და ეს იყო ყველაზე მაღალი თითქმის ერდონეზე მაინც და ეს იყო ყველაზე ხარ. მე როგორც მაგათად ქართულ სუფრაზე დღეს უცნაური რამეა ბატონო კი არა ჩემი ძმა ხარ თემო უცნაური რამეა რომ დღეს ქართული სუფრის მეფე არის სასულიერო პირი. მე ასეთი არც თამადამინახი არც გამძღოლი ხა საიდან მოვიყვანო? ეხლაც ერთი სუფრის მეფე უნდა გამოვიყვანო რა. მიესალმეთ ბატონ ანზორს. მიესალმეთ. ვაზის მაესტრო. მე მოდიშვიდი. მოვიყვეჭდი ორატორიაში. მაგრამ არა მოკლება ეულიმდე სიტყვა რო თქვა დღევანდელ დღეს. და ყოველ დღეს ყოველ იმ დაბადებისას და სიბადება ინახება. მე კიდე უნდა გავმეორდე სამაყოს უნდა ვიცხოვრო და ვიმეორდოთ რომ მე თათუშეთში ვიყავ ნორმალოში და აი რომ გადამეშარე სანტიმეტრი და აი შენს დათრიალა თუ ახა მოვიდა ახა მოაღწია ბანკის სხეულფაში ვნახე ეს უზარმაზარი გამარჯება მე ახლა ხანს ვკითხულობ მარგარიტას შეზე რაც ბედელს და უცებლად იმწილი კილისლეთი კითხულობ და თვალს მიდგება ჩემი კულტურაში. მიდგება ის დაუოკებელი, დაუღლელი შრომელი ჩვენ ბიჭის ყდებით, წინმი ბიჭვის და უბეშიათ მეტყველ არ მოკლა. თქვენ დაგაბარეთ ასე. არ გვაძლევს უფლებას იმისა, რომ ჩვენ ფრენი ჩამოვყაროთ, ხელები ჩამოვაროთ და ქლოვას მივეცათ ყველა და მხოლოდ. ახლა და ჩვენ ძალიან დიდი ტრაგედია დაგვატოთაზე ბატონო შამი მოსიაშვილს საყვარელი შვილი გარდაეცვალა ჩვენი ძმა გარდაეცვალა ჩვენი აკადემიის შვილი გარდაეცვალა იქ გულაზი სიტყვა თქვა რომ ის გლორიარე შვილის მკვდარი არის ოჯახი ესე გაცოცხლდა და იგრძნო რომ არა ჩვენ არ მაქვს უფლება რომ მოკვდეთ ჩვენ და გავაგრძელოთ სიცოცხლე და უნდა ვიდგეთ ესე ვიჭირს თუ გირხის, სადაც გირხის ყველგან წინ მივიწყებ. მე გაუცებული ვარ მისი შრომის უნარით და იმ თავდადებით. ნუ თუ აი რამდენიმე ვიცით ჩვენ აკადემიები რომ ერთ გაზეთს გამოუშვებენ და თელ სოფლიოს აცნობენ ამას რა შევძელი. ამხელა ტიტანური რა შრომები, ამხელა შესანიშნავი გამოცემები, ესე იგი ეს შექმნას ადამიანმა ასე უპრეტენზიო დუხმაურო და არასოდეს ის რომ ჩვენ არ გვირეკავს არ გვეუბნება რომ იქნება რაღაცა სიტყვაც წამომაშველო თხელი დღეს ამ დუხჭირ ცხოვრებაში ისიც როგორ იძლევა თითოული ფურცლის თითოური შტრიხის შექმნა რაზნელია და რა ვიცი მე ჩემთვის გასაოცარია წარმოუდგენელია როგორ იქნება ეს ყველაფერი ოჩა ალბათონო დედიკო არანაირად აი კითხვის ნიშნები არ გაჭრის ერთხელ ერთ-ერთი პიროვნება მეუბნება ესე ბადონმა ლიკომ გამიკეთა რაღაც იუბილესავეთ პატარა ფილმი და თქვენ ჩვენთან გვიდა და რა უნდა გადავიხადოთ პირდაპირ უთხარი ხო მაგლა ეს ღირს და ესე ჯერ ეს ერთი როცა პოეტი ხარ და სული ძლიერი ხარ პოეტი არის ღვთის სამსახური ეს არის უფლის აი ხიდი რა პიროვნებასა და უფალშორის აი როგორ შეიძლება რა თავდაბალი რო ვარ ესე არ მოსულა შულო აკადემიაში კი არა მე იაკობ გოგებაშვილის მედალოსანი ვარ აღზელობით დარჩი და ეს და ის აქედან გამომდინარე ახალგაზრდებს იმით ოქცევთ ატევს რომ მე ამით შემოვლებს მოვაკელი აკადემიას მოვაკელი რომ თქვენ სიყვარული ისწავლოთ და აი დავინახო ერთად კავშირი ეთერი ჯუბა დათო კახა კი არ განერიდოთ აი ესე შეგავშირდით ერთად და რაც შეიძლება დღეს ციცი მოწეული სტუმარს მე ეს უღელი 10 წელიწადია აკადემიასთან ერთად ვატარე რასაც შვილის გარდაცვალება ხდია ამიტომ ფეხზე უნდა დადგეს აი მამაოსა და ანზორს შორის ეხლა ძალიან დიდი ტკივილი მოხდა უშამი მოსიაშვილის ოჯახში მიეკავე რა ქნა როგორ უთქვა როგორ უყვირე ტელეფონში უყურე მამაოსაც უყურე აცი აბა სანერა დაშილება ეს ცხოვრება ანუ უნდა გავძლოთ ჭირშიც
და ხინშიც უნდა გავიგოთ რას ვაკეთებთ. მე არანაირი ქება არ მინდა. მე ჩემი საქებარი ზეცაში მყავს. თქვენ მინდა რომ კარგები იყოთ. თქვენ მინდა რომ გიყვარდეთ ერთმანეთს და ნუ ჟურნალებზე ლაპარაკი კიდე ზეთმეტი. ანუ მე მადლობელი ვარ ყველასი, მაგრამ მაინც ეს ახსნა აუცილებელი იყო. ერთებს ავიკითხავ, ბალადა, თუჩაღიქია, ვიცი ჩვენ ფარგულიდან მოდის, ესაა კარგი ლექსი დაწერილი და ერთი მეც დავწერე და აი ეხლა გავბედავდა სანაც ავიდე. გიორგი ლეონიძის მე ეს არის ყველაზე ჩემია. აი ედუარდი, არ გადაგონოშო. მუხრანის ცოტას გამო კი აბროთო საზღვაც გადადის მუხრანის საზღვაც გადადის გზა დამქანცავად შორი წყაროსთან შედგა ცხენიდან ფრთხილად ჩამოსვა ცოლი ჯერ მოსასხამზე შეუხსნა მკვლევად შეკრული თასმა მერე წყაროსთან დასვა და წყალი ეშვებით ასვა ხეობაქს ნიზდა არაგვის მდიდრულ სიმშვიდით სუნთქავს ცალურჯია და მაღალი ბავშვის სულივით უფთა უეცრად კაცი გამოჩნდა ბილიქს გადმოხვა ვიწროს კი ყივჩაღია ქართველი ყივჩაღს მაშინვე იცნობს ველური ხილი სურნელი აქვს ღვინობისთვის ნიავს ქალი წამოდგა ნაწნავი ხარს უკან გაიქნია უყვარს ქართველკაც სტუმარი უცხო სუფრასთან იწვევს და რაღაც მაინც ვერ არის რომ უნდა იყოს ისე ხეზე ყორნების ხდებიან ამ ქვეს კნერისფერ წყვილებს რაგეშ გუმანი აწვალებ ჩავ გულმკერდ დანერ წყვილებს დაჯდა ყივჩაღი გახედა აწარიალებულ ლაფშას ორი გაღეჭა ეშუებით ხორცი ძულიანად დაფშუნა არ სუფრის წესი ანაღლებს არც რამე სიტყვის პოვნა არც სამშობლოსას ამბობს და არც წინაპრების ქსოვნას ღვინოს ხვრებს წვერზე ჩამოსდის განარამ სურვილს ითმენს ზოგჯერ ქალს უცქერს ტყაპუჭზე იწმენს გაქონილ თითებს მასპინძლის მზერას წამიერს დამჯახებ მზერით ზაფრავს კაცი კი არა ლომია ტორით ისწორებს ფაფას თვალებ ამღურეულ სიშმაგე კისრის ძარღვივით უთხთის დააძღა ყელში ამოსდის სისხლი და ხორცი უფლის უცებ ქალს გადაეძალა ქმნის ერთ გულსა და მორჩილს თმით იჭერს ცალყბად იცინის გულის ამრევად ლოშნის ქმარი აუდება, აუდერდება, დამტერს, ჭკუიდან შემშლელს, არინდობს ხმლიან ხელს უჭერს, შუბლით ულეწავს, ეშვებს, ძიმედ ბარბაცებს ყივჩაღი, სხეულს ვერ იჭერს მოქნილს, იქნებ ხმლის ქშენაც ჩაესმა ცალმუხლზე, წამოჩოქილს, ქალი ტანკალებს თელებში, არეწილ სახეს მალავს, ეს ტვინი ჩამოექონა გაპობილ თავის ქალას თებს ბალანს უშლის ყივჩაღო შენი ყმუილის ექო ქუსლებქვეშ მიწა გაგექცა ცა თავზე ჩამოგემხო ვერ შენ შეირგე პატივი თუმცა მომხდარა როდის რაღაშენ დააფასებდი მადლს სტუმარ მასპინძლობის შენივე სისხლში იხრჩობი ვითარ შეზარავ ნახველს ხრიალებ თურქულ ენოვან სასიდან სიკვდილს ამთხევ მიდიხარ მიგაქვს ჭრილობა სული შავ ლანდებს ებრძვის იქ შენი დამხვედრისაც და აქ შენი დამხვედრისაც გიფასო ბატონებო ქაბატონ გულაზის ეხან მამბობდით რომ 80 წელს გადაცილებული შვილები ყავს და ერთ-ერთ მათგანს ტრაგედია შეემთხვა ვაჟკაცი მოვიდა სახლში
მანქანის კარები გააღო და გადმოსვლის ნაცვლად მანქანიდან გადმოიტანეს. მამამისი ერთ-ერთ კლინიკაში ზანდებოდა, სადაც მას გამაცდილებლებს და რაღაცებს უკეთებდნენ და უფროსი ძმა გიჯივი ჩამოვარდა ჩემთან და მეუბნება, მამა ამირა მიშველე, გიგა გია აღარ არისო, გოგიკა. და აი მე ჩავედი ეხლა და ენა ჩამივარდა. ურეკა ვაზორს, ჩვენ სამეულის ძმო საძმო გვაქვს. რაღაც ასეთი მე წიგნიც გავაკეთე და თუ შემძელი გავიხსენებ პატარა სამადლობელ სამ წიგნისადმი, ქალბატონმა მაყალა გონაშვილმა დაწერა ჩვენზე. და ისე დაგვება ენები, რომ ორთავემ გულაზის მივაშურეთ. წრიალებთ, წრიალებთ ამ ტრაგედიის გარშემო და გამოსავალი ვერ ვიპოვეთ. რაღაც ჯურმულში არ მოვჩდით ამ ტრაგედიისა და გულაზი მიმწუჩი გავიღო კარები, თავისი რიხიანა, თავისი გამოცდილებით. დიდ ტრაგედია გამოვლილი დედა, რომ მართლაც აი ოთარან ქრივი გამოიყვანს ჩვენი რუსუდანი. მე ვგიჟდები გიორგი სააკაძის ატაზე და ოჯახზე და აი ეგეთი დედები რო ყავდა, მაგრამ ისინი წარსულში კი არ უნდა ვიზაბარაგოთ, შენო კარგებო. ჩვენ დღესაც ყავს ცხინვალე დედები და ქალბატონი ნანა, როდესაც როგორც იქნა გავბედეთ, ჩავედით და იჭდა და მე მგონი ვინმეს რომ ფილმად გადაეღო, დოკუმენტურ ფილმად, ვერ წარმოიდგენდა თანამედროვე დედა ასე თუ დაიჭირებდა თავის შვილს. მე იქ ანაშვილიც კი შემძელი, რაღაცა ესე ფერზე ზვისვიდექი სერგი, მაგრამ რა უნდა მექნა, ყველამ ერთად გავიზიარეთ ის ამბავი და ეხლა მეუბნებოდი და უსაყვედი რო გურნაზის, რომ გურნაზიმ ისეთი სიტყვა წარმოსთქვა, რომ ასეთი სიტყვები არ უნდა იკარგებოდეს. ასეთი სიტყვა ნუგეშისა, სანუგეშებელი სიტყვა ბევრს ჭირდება. სამწუხაროდ დღევანდელი სისხლიანი ეპოქა დაგვიდგა ძმებო და გაგიჟებული ვარ მთელი დღე. რა ხდება? ეხლა ლექსიც მაქვს რაღაც საწენი, მაგრამ ძალიან არ მინდა დავმძიმდეთ. რა ხდება? ვინ არის გამკითხავი? ამდენი პატარა ბიჭების მსხვერპლი, ჰამლეტის ყოფნა არ ყოფნა, ბავშვებს თავს უბრმავებს და საით მიდიან, რა შრებიან, რა სასწავლიან ჩვენ მომავალ თაობას? სკოლებიდან ამოიღეთ, ჩემი პატარა რელიგიის, ისტორიის საუბარი მქონდა, რაღაცა მქონდა. ჯერ თელმა საქართველო მაიტაცა და იყო დრო ქალბატონო გურნაზი და შემდეგ საერთოდ წაშალეს, პედაგოგიურში კათედრა გავაკეთე, ვიშრომე, ვიწვალე, ვიღვაწე, რომ ჩვენ ბავშვებს იმჯვრის გამოსახვა მაინც ცოდნოდათ გაკვეთილისი და მარტო მამაო ჩონორო ეთქვა. თორე ბევრი კი არაფერ, მე ჩემი ძველი პედაგოგებიდან გავაკეთე ეს ყველაფერი და მოსპეს აბსოლუტურად, ბავშვს საცოც არ უკვეთეს, ბავშვს იმედის, მომავლის გადაუფარდა, ჩამოაფარეს და ეუბნებიან, რომ იმას იქით არაფერი არ არის. ეხლა თუ რამეს მოასწრებ, იძია ბოდიში ბაბუ ამას რო გასვენინე. ეხლა ჭამეთ, იგულავეთ ისე და ლო დამთავრდა ყველა. არ არის ასე. მე პატარა ბავშვებს ვეუბნები, მარტო როჩები შვილო ბოდიში, რახან ამ თემას შევეხე. მე შვილიშვილები მყავს სამათი ტონი და აგერ ბუთხუზას ვეფერები, ჩემი დათო გონია პატარა 12 წლის შვილიშვილი მყავს. მათ ვეუბნები, რომ ნახეთ თქვენ სკოლიდან რო წახვალ, სახლიდან რო წახვალ, მარტო როჩებით ან ერთად როცა ხარ ბიჭები და გოგონები, თუნდა ღმერთია თქვენთან. თქვენ მარტო არასდროს არ მზადდებით, არც ხელის დაბადების დროს, არც რაღაც ცალკე რო განცალკავდებით. უფალი თვალყურს გადევნებს და შენ არა გაქვს უფლება, კი ხარ ინდივიდი, მაგრამ შენთან ყოველთვის გვერდით დგას ღმერთი და ის აკონტროლებს შენ საქციეს. ცუდი რამე არ უნდა ჩაიდინო. ყველა ხვდებით ალბათ,
რასაც გულისხმობ, ბავში მარტო რო რჩება, შეიძლება რაღაც ნახოს ცუდი ან იმდენი ინფორმაციებია რაღაცა და როცა უფლის რიდი ექნება რაღაც რაღაცებზე ჩვენი აგენოსები თავ შეიკავებენ და იტყვიან არა ამ ცუდს არ გავაკეთებ, ამ ცუდნაბიც არ გადავდგავ, იმებს აღარ გავაკეთებ რომ ავიდე სადღაც და გავფრინდე და ასე თვითმკვლელობებ და ახლა სუიციდი, მუიციდი რაღაც ტერმინებს ეძებენ და ამას აკოცრიცებენ. რატომ რომ სკოლებში რა იქნებოდა ხუთი წუთიც არ უნდა. მასალებელი შევიდა. გამარჯობა ბავშვებო. გამარჯობა. აბა ვთქვათ მამაოჩო. იტყოდნენ მამაოჩო, პირჩვას გამოისახავდნენ. აბა მათემატიკა დავიწყოთ, ისტორია და რა არის ამაში ცუდი, ბატონებო? და მე არ მინდა ახლა ეს თემა გავავრცო. მაგრამ არ შემიძლია რა ხან ჩვენ საზმოზე თქვით, იქნებ გავიხსენო ის სიგნი ჯერ აი ამ გარემოებების გამო ჩვენ პრეზენტაციაც არ გამიკეთებია სერგი ამ სამების წიგნზე, რომელიც ეძღვნება უშაგის აზორს და თქვენს მონამორჩილს და ასეთი რაღაც წარუძღვარი რომ სამების მადლით მოვდივართ სამნი უშანგი, ანზორ და ამირანი ქარიშხალებში მივაპობთ ტალღებს, გვერდით მოფხინავ სტატოს მერანი, თვეს ცხოვრება ოკეანია, ჩვენ ტიტანიკიც ვერ შეგვედრება, გვინდა კაცებად დავრჩეთ მარადის, მერტმა ისმინა ჩვენი ვედრება, გამოგვეცხადა მაყლოვანიდან პატარა კახის ჯიშის მაყმალა და მოინდომა გონა ან თქალმა მიწიერ კაცთა ზეცა აყანა. ანზორს უწოდა ვაზის მაესტრო, უშაგის სპილენს აგნობს და აწრთობს, ამირანი კი ლოცავს სამეულს და ამ სიყვარულს, არასდროს დათმობ ჩვენზე, სიბერი არ ვინ გაბედოს, შოთას გმირები არ მერდებიან, საუკუნეებს გაუძლეს ძმებმა ჩვენს, მათი ჯიში დაგუბედებია, უშანგის, ანზორს, მამა ამირანს, ვინცეფერებით, მადლობა ყველას, ასე იწყება ესე უსტარი, წერალს და მკითხველს, მადლობა ყველას. რა თქმა უნდა ხა სხვა მიზეზით
ჩემ მდგომარეობის გამო გინდოდათ რომ აი ასე ამ ფორმით მომფერებოდით და გამოგეხატათ თქვენი თანადგომა. უღრმესი მადლობა, მე მინდა წარმატება გისურვოთ. აი ამ ძალიან მართლა ეროვნულ საქმეში, მართლა საქმეში და მართლა ღირსეულ საქმეში. ყველაფერი შეუძლია მას და იმიტომ მოახერხა, ჩვენთან კი არა, ნებისმიერი ადამიანი, ვინც გაიცნობს ნახავს, თუმცა ხანდახან კაცხია, მაგრამ არ შეგაჩნია, ეს არის მოჩვენები. გულში უყვარს ყველა. მთელი სამყარო უყვარს. მე იკაცი. ეხლა რა თქმა უნდა, ხალხო თქვენ გულას. მიუხედავად იმის, ყველას მოგესალმებით. უპირატესად დიდი მადლობა მინდა მოვახსენოთ ეს თეოდი ჩვენს თემურს, რომელიც წარმოიქმნა სიტყვები სასიხარულო შვიდ ქვეყანაში, რომ ჯუნდერ ლეჟავას სახელს გააჟღერებ. არა, ეს უბრალო რა. დიდი მადლობა. მიუხედავად იმისა, მე ეს გადავიტანე არ ნიშნავს იმას, რომ მე სხვისით კივილი. იმას მამა გარდაეცვალა და დადო ეს სტატუსი და მამაშვილობა, კაცო, მამაშვილობა და აი დიდი მადლობა ამ ამისთვის, ძალიან დიდი მადლობა. ის ყველაფერს ხედავს, ვიდრე ჩვენ ხედავთ აქ და აი ეს პატივი, რომ პოეტის მამა გარდაეცვალა და ეს წუთიერი დუმილი მადლობა. გააძილე ლამზირა. მეორე კიდე მინდა რომ ბატონო ჯური. წინა სხდომაზე აქ იყო ქალბატონ გიმნაზიუმ დაუსვა შეკითხვა. ხარ ჩვენს ოჯახში გინდა შემოსვლა ჩვენს ოჯახშიო? ბატონო ჯუბამ ასეთი პასუხი გასა ძალიან მესიამოვნებს. ქალბატონო გიმნაზიო, ომში გამოყვებითო და ამ ოჯახში როგორ არ შემოვალო? ეს გადაცსასწაული იყო. დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის, იმ სიტყვასთვის, რაც თქვენ გაგაჩნიათ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ესე გვინდა მოგილოსოთ თქვენ კიდევ ჩვენს ოჯახში შემოსვლა დავით ბატონო. მოკრძალებული, ძალიან გაცნობიერებული, ძალიან ნიჭიერი და ძალიან დიდებული პოეტი. ასევე მინდა ამ ახალგაზრდა ბავშვებს, არ ვიცი, აი სასწაულები არიან და მინდა მადლობა მოუხადო ამის გამო ქადაღო გულაზისო. ამ ბავშვებს ასწავლის ნაბიჯი რა ხდება სამყაროში, თავის ქვეყანაში. ესენი ხომ დაიმახსოვრებენ ამას. ასევე ყოველდღიურად ხუძებას გინდა ხუძანობისთვის და მინდა ერთი რამ ვთქვა. ყველა ჩვენ თაგანი მიხედები ჩვენ გულში და ვამბობთ: ახალი წლი წელს რით ვხვდებით ჩვენ? რა გავაკეთეთ? მე მინდა ვთქვა, რომ ქალბატონ გიმნაზიუმი ხვალ ბარაქით ხვდება ახალ წელს. აი უამრავი ათინათებით და ესე იგი ანთოლოგიით. დიდი მადლობა ქალბატონო გულნაზი ამ ყველაფრისათვის. მე ქალბატონი არა ვარ, დაიყობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ახლა ერთ-ერთს ვიკავ სამშობლოს. ხო, ისე დილოცავთ და სიყვარულზე ხოლმე ქვეყანაში. შემდეგ ოჯახებში. თუ სამშობლოს დავკარგავთ, ჩვენ სამშობლოს შველა უნდა? რას გავაწყობთ დარდებით? თუ კი დროზე არ მივხედავთ, უსამშობლოდ დააღჩებით. ქუდზე კაცი გამოვედეთ, დროს ტყვილად დავხარჯავთ. ღმერთს რა პასუხს გავცემთ ბოლოს? თუ სამშობლოს დავკარგავთ, გულში ტყვია დამახალეთ. თუ ღალატით დავმცირდე, საქართველო მიმსახურე, სადაც უნდა დაგჭირდე. მამულისთვის თავს გავწირა, წუწუნს როდი დავიწყებ, ზეყანაში როცა წავალ,
შენ სიყვარულს წავიდე. ყველაფერია ხან არაფერი. არაფერია თან ყველაფერი. სუფთა ფუცელი, დროის ფეთქვა, დროის დინების მატარებელი. წასულმა აწმოს და უდგა კიბე. კიბეზე ასვლას ხელს ვერ ვინ კიდებს. წლების თაიგულს მოედო სიბძნე. კიდით კიდებდე და ეძებს ვინმე. ყველაფერია თან არაფერია. არაფერია კვლავ ყველაფერი, სუფთა ფუცელი. კვლავ ელოდება. გონების ძახის გაჰყვება კიდეც. საოცარი იყო მართლა სწორი თქვა ჯუბა ერთ-ერთი საუკეთესო ბარტები ძალიან ბევრი ლამა აგერ ფატუნას რომელი ერთი ჩამოთო დიდი მადლობა მეგობრო რო ვარ შეგდო დიდი მადლობა ყველას რა და ეს აპლოდისმენტები თქვენ საკუთართავს დაუკარგავთ ჩემდათი წელია იესოს გლოვო დღეს შავები არ მასვია მაგრამ ხშირად ალბათ შავებში ხედავთ ეს შავი სამოსი ხოლოდ გლოვის ნიშანი არ არის. ჩვენ გვაქვს საზეიმო დღეები და მეტი რა უნდა იყოს, ვიდრე ზეიმთა ზეიმი, შობა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. აი ახლოვდება, ყველაფერი დაალაგდა, ბუნება როგორ დაალაგა, შემოდგა, შემოდგომა, ამზორმა დაწურა 100 ტონა ყურძენი. ყველაფერი მილაგდა, მოლაგდა, კაში შურდა ბუნება და რაღაც ემზადება მომავალი ბედნიერებისათვის. არ არსებობს ამპლიტუდა არც ბუნებაში და არც ადამიანში, რომ ერთხაზობრივად მიდიოდეს. აი ეს ტალღები, როგორც ბუნებრივია, ჩვენ ცხოვრებასაც თან ახლავს, ჩემო საყვარელო მეგობრებო და ნამდვილად სერგი სწორი ბძანა რომ ასეთი საღამო შეიძლება ჩვენ ამას ყოველ საღამოს ასე ვამბობ და ვასრულებ მაგრამ რატო იმიტომ რომ გვიხარია თანაცხოვრება გვიხარია ახალი სახეები იქნებ ახლა ახალგაზრდა გაიგონ რომ ეს მამაო ჰო ზოგჯერ ღერი ვარ ხოლმე ვიჟევავ რაღაცას ამადობ თუცა სამადებელია ტირი ვარ თუ სატირალია მიხარია თუ სასიხა იმიტომ რომ მე ადამიანი ვარ მეც ხორცი მასხან და მეც თქვენსავით ვიკვებები მткиვა ვარ ბედნიერი ჩვეულებრივად ერთად როცა საბედნიეროდ გვაქვს საქმე მაგრამ მომიტევეთ წეხალ ცოტა მткиვნეულად
გამოხვდეთ დღევანდელი მდგომარეობა და დამოკიდებულება რაც შემა კახამ ეს რა კინასავით ამოაყარა აი ხანჯალი დააძრო პირდაპირ მაგრამ რასიზა მეფელირი უკვე აღარ არის შექსპირის გმირები დაიხოცენ ჩვენი გმირები ჯერ წმინდანებად შეირაცხენ ვინც სამშობლოსათვის შეეწირენ და ვინც კიდევ ვევეტრები წმინდა სინოდს რომ ჩვენ ახალგაზრდებს ისე მათ უბრუნდები ატა სააკაძე ლევან და ბატონის შვილები ალექსანდრე და ლევანი თეიმურაზის მოწამეობრივად ასრულებული ძენი რომ წმინდანად შერაცხოს საქართველოს ქართულმა წმინდა სინოდმა 1000 მეტი ხელმოწერები გვაქვს მიტანილი მთელი რაიონები ჩვენი აკადემიები ყველანი ფეხზე დგავართ ჩვენ დგავართ ფეხზე მაპატიე და ვინც უნდა გადაწყვიტოს იმას წინა აი ბიჭო მივარდები ხოლმე რა იყო რა მოგივიდოდ რა უი мама ამირან მოხედი იქენა ჩალე